მოგესალმებით ინვენტორიდან და მინდა ძალიან მაგარი სიახლე გითხრათ. ჩვენ მივიღეთ ჩვენი აი ძალიან დიდი ხნის ნანატრი კონდიციონერის მოდელი. ეს გახლავთ რა თქმა უნდა ინვენტორის ბრენდის და ეს მოდელი, ეხლა რომელსაც გაჩვენებთ და მის მახასიათებლებსაც ძალიან სწრაფად გაგიხსნით, გათვლილია 60-დან 65 კვადრატულ მეტრამდე ფართზე და ანუ მისი სიმძლავრე შეადგენს 18,000 BTU-ს და მე ჩამოგითვლით ეხლა მის უნიკალურ შესაძლებლობას და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ არ დაელოდოთ ზაფხულს, შეიძინეთ, რადგან ზაფხულამდე გარანტიას გაძლევთ, რომ მარაგი ისედაც შეზღუდულია და გაქრება, ამიტომ აგიხსნით მის მონაცემებს და მიხვდებით თუ რა დონის კონდიციონერია და რა თქმა უნდა ფასსაც გეტყვით. ეს გახლავთ ინვენტორ, რა თქმა უნდა ჩვენი საოცარი ბრენდი და მოდელს ჰქვია Neo, ანუ Inventor Neo. ეხლა მე ჩამოგითვლით მის ფუნქციებს და მიხვდებით, რომ ეს კონდიციონერი არის უიშვიათესი ზოგადად არა მარტო საქართველოს ბაზარზე, არამედ მთელ მსოფლიოში. პირველ რიგში ულტრაიისფერი ტექნოლოგია, ის კლავს ბაქტერიებს და ვირუსებს, რაც ჰაერს საგრძნობლად უფრო სუფთას ხდის. იონიზატორი, რომელიც გიცავთ მტვრისგან, კვამლისგან და უსიამოვნო სუნისგან, ასევე მას მოყვება HEPA და სამმაგი მოქმედების ფილტრები, რომელიც აკავებს უმცირეს ნაწილაკებს, ალერგიის მქონე ადამიანებისთვის არის ფანტასტიკური. მისი ენერგოკლასი, ანუ ის გახლავთ სრული full DC ინვერტორული და არის A+++ კლასი, ანუ A3+ კლასი და რომელიც ენერგოეკონომიას აკეთებს 50-დან 70%-ამდე, რადგან მას აქვს Eco Gear და Eco Mode-ი, ძალიან მაგარი რეჟიმებია და ნუ ფანტასტიკური შედეგები გაქვთ ენერგო განახარჯებში. ასევე მას მოყვება ფუნქცია Breeze Away, რაც ნიშნავს ჰაერის ნაკადის ისეთ მართვას, რომ ის პირდაპირ თქვენზე არ მოხვდეს. მას აქვს ოთხმაგი მიმართულების დაბერვა, რაც ნიშნავს იმას, რომ თანაბრად ნაწილდება ჰაერი ოთახის ყველა კუთხეში. ულტრაჩუმი მუშაობის რეჟიმი 20 დეციბალი, ანუ 20 დეციბალი დამიჯერეთ არის ნუ არაფერი რა, ძალიან ჩუმია, რაც უიშვიათესია ზოგადად კონდიციონერებში. ჭკვიანი მართვა, რა თქმა უნდა, იმართება Wi-Fi-ით და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ადგილიდან მართოთ ის თქვენი ტელეფონის საშუალებით. ასევე აქვს Follow Me რეჟიმი, რაც იმას ნიშნავს, რომ მის დისტანციურ პულტში ჩაშენებულია სენსორი და ის ზომავს ტემპერატურას იქ, სადაც თქვენ იმყოფებით და კონდიციონერი ამის მიხედვით არეგულირებს მუშაობას. გარანტია, რა თქმა უნდა, აქვს, როგორც ყველა ინვენტორის ბრენდს 5 წელი და სრული გარანტია ყველაფერზე, ანუ ჩვენ არ ვასხვავებთ რაღაც კონკრეტულ დეტალს ან კომპრესორს, ნებისმიერ სიტუაციაში თუ მოხდა გარკვეული ხარვეზი, რა თქმა უნდა, სრულად ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ სრულად იქნებით თქვენ დაცული. თუმცა ამის ალბათობა არის უიშვიათესი და უმცირესი, რომ კონდიციონერს ამე დაემართოს, ეგ არის გამორიცხული. ანუ ფასი შეგვიძლია იხილოთ აქ 2270 ლარი. ეს გახლავთ კიდე ერთხელ გიმეორებთ 65 კვადრატამდე გათვლილი და არის ერთ-ერთი უახლესი თანამედროვე და სრულად აღჭურვილი თანამედროვე ჭკვიანი ტექნოლოგიით, რომელსაც მართლა გეუბნებით, ძალიან იშვიათად თუ შეხვდებით მსოფლიოს ბაზარზე. ეს გახლავთ Inventor Neo. ამიტომ იჩქარეთ, გელოდებით ინვენტორის შოურუმებში, თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, აღწერაში იქნება ჩვენი მისამართები და არ ინანებთ, როდესაც აი ამ კონდიციონერს თქვენ სახლში დაამონტაჟებთ და იამაყებთ ინვენტორ ნეოთი.